Ზესტაფონის ქვედა საზანოს მეშვიდე ქუჩის მოსახლეობა გზის რეაბილიტაციას ისე მითხოვს. Პრობლემა მათ კიდევ ერთხელ გააჟღერეს მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრებთან, მაია კახნიაშვილთან და ლევან ჭანტურიძესთან, რომლებიც მათთან სამუშაო წლის ბოლოს ანგარიშის ჩასაბარებლად იმყოფებოდნენ. Ადგილობრივების თქმით, მათთვის პრიორიტეტული საკითხი წლების განმავლობაში მოუგვარებელი ინფრასტრუქტურის მოწყობაა. ყოველდღიურად ამ გზით ბევრი ადამიანი სარგებლობს და აქ გადაადგილება საფრთხის შემცველია. Aki seti sudik zares, randejira sudan muva tsuiba, imdeni problema aris, sa problemu ari taqlobit 50 metri. Shevaketet amis sinatats. Tsuiba ro iqo igivi adgilze kidev chamoiktsa 100 aris. Randeri tsuiba ikneba qoveldge 50 metris radiusit, khani ikit gverdze vardeba khanaketa aris sul problema. Dgeses gamovizakhet, dgeses movida. Ახლა საკრებულოთან მე არაფერი არა მაქვს მაინდამაინც პრეტენზია, მაგრამ ქალაქში რო ჩამოდივარ რაიონში კვირდებიან, დღემდე კვირდებიან, გავიდა წლები, არაფერი არ არის. არაფერი, ვის მიმართოთ, როგორ მიმართოთ, ვეღარ გავეგეთ. პრობლემა არის პირველი მაინც გზა, ამას ვიძახით, ხო? გზა. ბავშვები დადიან, იქ გადავარდებოდა მარშრუტკაი მოკლავდა 14 მოუშ. მე ინვალიდი კაცი ვარ. მე უძახი ყოველ დღე. შეიძლება დამჭირდეს სასტრაფო და რა მითხრა, სასტრაფოზე მჯდომა პიროვნება, მიცი? აქ გლახაგზარი ვეღარ წამოვალი. ესე იგი მოუკვდე მე, ხო? ასე გამოდის. ძალიან დიდი მოძრავი სოფელი ვარ. მანქანებიც ბევრი გვყავს, ხალხიც კარგი ვართ. პატივისცემაც ვიცით, მოფერებაც ვიცით და ხანდახან რაღაცას ვითხოვთ ამ ჩვენი ხელისუფლებიდან და რა არის ახანა დასაფიცი და სასირცხვილოი. მე იხედონ ჩვენსგანაც. Tu ara, ჩვენ მივიხედავთ იქით. Ყავს შვილი დათი სკოლაში, სკოლის მარშრუტი დაიარება იმ ჩვენ გზაზე და არიან ძალიან ჩავარდნი, ძალიან აორი, გაზისტრუბა არის წახებული უკვე. ძალიან ცუდად არის ის გზის მდგომარეობა და აი, თხო, ეხვერწები, კარგია, როკეთდება, მუხარული ვარ, ყველგან გზები, ყველგან უნდა გაკეთდეს, მაგრამ რაც აუცილებელია, გაკეთდეს და დამთავრდეს ბოლო-ბოლო. ერთი პატარა მონაკვეთი არის, ის გაგვიკეთონ. Da იყოს შვიდობა რომ ავარიული მონაკვეთი უნდა გაკეთდეს აუცილებლად. Ძალიან მნიშვნელოვანი გზაა, რომელიც სამუბანს აკავშირებს და 2 კილომეტრიან მონაკვეთს მოიცავს. Აუცილებელია რომ მომავალი წლის ბიუჯეტში ამ გზის მოწყობა იყოს გათვალისწინებული. Ამბობს ლევან ჭანტურიძე. დღესაც ერთ-ერთ უბანში ქონდა შეხვედრა, ქედა საზანოში. გავაცანით ჩვენი როგორც გასული წლის შემაჯამებელი პროექტები და დაყენებული საკითხები, ასევე სამომავლო გეგმები და ერთ-ერთი სამომავლო გეგმა, რომელიც დაწყებული გვაქვს უკვე მეშვიდე ქუჩის უბან მოსახლეობის გზის ბეტონის საფარის დაგებასთან დაკავშირებით, ვიყავით და ვისაუბრეთ თუ რა ეტაპებად უნდა მივყვეთ და ძალიან მნიშვნელოვანი გზაა ეს გზა, რამე თუ აკავშირებს სამ უბანს სოფელში. დაახლოებით ეს გზა არის მაქსიმუმ 2 კილომეტრი. რომელიც გადაადგილება მხოლოდ და მხოლოდ ზაფხულში შეიძლება და მხოლოდ და მხოლოდ ორხიდიანი მანქანებით. ამიტომ მომავალი წლის ბიუჯეტში ჩვენ აუცილებლად დავაყენებთ საკითხს, რომ ამ გზაზე მოხდეს ბეტონის საფარის დაგება, რათა უფრო გაუმარტივდეს მოსახლეობას უბნიდან უბანში მისვლა. პარტია საქართველოსთვის წევრების თქმით, საკრებულოს დეპუტატი ვალდებულია მუდმივი კომუნიკაცია ჰქონდეს თავის ამომრჩეველთან. ეცნობოდეს მოსახლეობის საჭიროებებს და პრობლემებს. ამასთან მნიშვნელოვანია, რომ შეძლებს და გვარად ერთობლივად ეძებდნენ მოგვარების საშუალებებს. საკრებულოს წევრი ვალდებულია ანგარიში ჩააბაროს მოსახლეობა, საკიდან გამომდინარე 2022-23 წლის საკრებულოში ჩვენი გაწეული მუშაობის შესახებ ჩავაბარე ანგარიში მოსახლეობას, მოვისმინე მათი პრობლემები და გამოუცხადე გვერდით დგომა, ჩვენი და ჩვენი პარტიის ძირითადი პრიორიტეტია ადამიანებთან კომუნიკაცია და მათი პრობლემებზე მუშაობა. რამდენადაც შევძლებ, აუცილებლად დავეხმარები, როგორც საზონოს მე-6 ქუჩის მოსახლეობას დავეხმარეთ. მათ ამათაც იგივე პრობლემა აქვთ, გზის პრობლემა და დავპირდით, რომ აუცილებლად ჩვენი კანონიერების ფარგლებში დავეხმარებით, რასაც შევძლებთ, დავდგებით მოსახლეობის გვერდით. ქვედა საზანოს საჯვრის უბნის მოსახლეობა აღნიშნულ საკითხზე 4 თვის წინ მუნიციპალიტეტის მერსაც შეხვდა, რომელმაც მათ თხოვნას ასეთი პასუხი გასცა. კომისიურად ჯდებიან, პრიორიტეტების განხილვა ხდება, მინდა გითხრათ, რომ უამრავი ინფრასტრუქტურული პროექტი ხორციელდება, ეხლა ეს ძალიანაც რომ მოვინდომო, რომ მოვიტყუო, ყველას აქვს თვალები ვიზუალურად მოშანსა ის პროექტები და ყველა შეუძლია რომ ამას თვალი მიადევნოს რა, მაგრამ
რა თქმა უნდა, გასაკეთებელი კიდევ გაცილებით უფრო მეტია რა და საბოლოო ჯამში ჩვენი ბიუჯეტი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ხვალ იქნება თუ ზეგ იქნება, ყველა უბანში შევიდეთ და ყველა გზა გავაკეთოთ, გავაკოპციაოთ და ასე ვთქვათ, ჩვენ მოსახლეობას ჰქონდეს უფრო კომფორტულად მომსახურების საშუალება, მაგრამ ერთიანად ყველაფერს ვერ მოახერხებთ. ამიტომაც უახლოეს მომავალში იქნება მათი საუბნო გზაც გადაეცემა დაპროექტებაზე და უკვე არსებული პროექტის და ხარჯსაყრიცხვის, როცა გვექნება ხელში, იქნება მერე განხილვა პრიორიტეტების კომისიაზე. ამასთან ჩვენ შევეცადეთ დამატებითი ახალი ინფორმაცია მოგვეპოვებინა მუნიციპალიტეტის მერისგან, რომელმაც ამჯერად კომენტარისგან თავი შეიკავა. დიაბეტის მსოფლიო დღესთან დაკავშირებით საერთაშორისო ჰუმანიტარული კავშირი კათარზისის ხელშეწყობით და ზესტაფონის რაიონული ორგანიზაციის წითელი ჯვრის საზოგადოების წევრების ინიციატივით ერთობლივი აქცია გაიმართა, რომლის ფარგლებში კათარზისის ბენეფიციარებს და სხვა მსურველებს დიაბეტის სკრინინგი ჩაუტარდათ. მათ მიერ მოხდა გლუკოზის განსაზღვრა სისხლში, საჭიროების შემთხვევაში მიეცათ შესაბამისი დიეტური და სამკურნალო რეკომენდაციები. ღონისძიება მიზნად ისახავს დიაბეტის პრევენციის, მართვის და ჯანსაღი ცხოვრების წესის მნიშვნელობის შესახებ ცოდნის ამაღლებას. ამ აქციის მომზადებაში ძალიან დაგვეხმარა სააქციო საზოგადოება კათარზისი, რომელმაც მოგვაწოდა უფასოდ გლუკომეტრები და უფასოდ ჩხირები, სპეციალური ჩხირები სახლის გასაზომად და საშუალება მოგცა მთელი კათარზისის ბენეფიციარები, არა მარტო ბენეფიციარები, ყველა მოხალისე, ყველა მსურველი გაგვეკონტროლებინა მათი გლუკოზის დონე პერიფერიულ სისხლში. ძალიან კარგი შედეგები მივიღეთ, ნაჭამზეც კი უმეტესობას ნორმაში ჰქონდა შაქარი, ძალიან გაგვეხარდა სიმართლე რომ გითხრათ. ანუ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამის დროული გამოვლენა. მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, საზოგადოების ინფორმირება სწორი კვების და სწორი ცხოვრების წესის შესახებ, მაგრამ ამ ეტაპზე ჩვენ უკვე სკრინინგს ვატარებთ, ანუ ნაადრევ სტადიაზე, ანუ ეგრეთ წოდებულ ჩუმ სტადიაზე გამოვავლინოთ დიაბეტი და დროული რეკომენდაციები და დროული მიმართულება მივცეთ მათ მკურნალობას. აქციაში მონაწილეობდა ზესტაფონის მერი ვასილ გველესიანი, რომელმაც ამასთან ერთად მუნიციპალიტეტში მიმდინარე დიაბეტის მქონე ბავშვთა საჭიროებებზე მორგებულ სოციალურ პროექტებზე გაამახვილა ყურადღება. კარგი ინიციატივის მონაწილეები გახლდით. დღეს გახლავთ დიაბეტის წინააღმდეგ ბრძოლის დღე. ჩვენ შაქრიანი დიაბეტით დაავადებული ბავშვებისთვის ვახორციელებთ პროგრამას. შარშან თითოეულ მათგანს 250 ლარი ყოველთვიური დახმარებით ეხმარებოდით და 24 წლის ბიუჯეტში ვითვალისწინებთ კიდე 50 ლარიან მატებას და თვიურად 300 ლარი გამოეყოფა თვითეულ მათგანს. Ну, ეს არის დაავადება, რომელიც რეგულირებადია და ჯანსაღი ცხოვრების წესის პირობებში ადამიანებს შეუძლიათ, რომ მართონ ფაქტიურად და არ მივიდნენ იმ ზღვარზე, რომ ვთქვათ, რაღაცა გართულებებამდე მივიდეს საქმე. დიაბეტის პირველი მსოფლიო დღე 1991 წლის 14 ნოემბერს დიაბეტის საერთაშორისო ფონდისა და ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის თანამშრომლობით ჩატარდა. 2004 წლიდან ყოველწლიურად დიაბეტის მსოფლიო ფონდი ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციის მიზნით მსოფლიო მსვლელობას აწყობს, რომელსაც წითელი ჯვარიც უერთდება. წლევანდელი მსვლელობის სლოგანია: ერთად გადავდგათ ნაბიჯი დიაბეტის დასამარცხებლად. ის იყო ჩვენი უფროსი მეგობარი, საინტერესო პროფესიონალი, რომელმაც მთელი თავისი ცხოვრება ხელოვნებას და ქართულ კინოს მიუძღვნა. ჩვენ ვართ ძალიან ბედნიერები, რომ გვაქვს საშუალება გავაგრძელოთ მისი საავტორო გადაცემა და ვისაუბროთ მასზე, როგორც დიდ შემოქმედზე და პროფესიონალზე. ამბობს მსახიობი ზურაბესაძე, რომელიც თავისი სტუდიის წევრებთან ერთად ერმალო მაღრაძის საფლავზე მივიდა და ცნობილი რეჟისორის ხსოვნას პატივი მიაგო. დღეს ორი წელი გახდა ჩვენთვის ყველასათვის საყვარელი ადამიანის, ჩემი კარგი მეგობრის, უფროსი ადამი, უფროსი მეგობრის, ბატონი ერმალოს გარდაცვალებიდან და მოვედით ჩვენ დღეს, რათა გავიხსენოთ ეს ადამიანი, მით უმეტეს იმიტომ, რომ ჩვენ გვაქვს გადაცემა მისი დაწყებული სინემა კლუბი და მე ვაგრძელებ ერმალოს გადაცემას და ჩემთან ერთად ახალგაზრდები მიუყვებიან ამ საქმეს და მე ვფიქრობ, რომ ერმალოს სული უფრო ცხონდება, როდესაც ახალგაზრდები ამ ყველაფერს იხსენებენ დღევანდელი დღიდან და
მინდა რომ ამ ადამიანზე უამრავი რამ შეიძლება დღეს გავიხსენოთ და ვთქვა და ვილაპარაკოთ, მაგრამ ეს ძალიან დიდ დროს აგვარტევს. დღეს მოვედით, იმიტომ რომ ჩვენ მივაგოთ პატივი ამ ადამიანის ხსოვნას და გავიხსენოთ და ვთქვა ორიოდე სიტყვა, რაშიდაც ახალგაზრდებიც ერთ-ორ სიტყვას იტყვიან და გავიხსენებთ ამ ადამიანს. ღმერთთან ათელში ამყოს ეს ადამიანი, იმიტომ რომ ამან აკეთა ისეთი საქმე თავისი პროფესიიდან გამომდინარე, იყო უსაზღვროდ შეყვარებული თავის საქმეზე და აკეთებდა ძალიან დიდი სიყვარულით ამ საქმეს და თითქმის ხარჯის გარეშე ნული ლარით აკეთებდა ამ ყველაფერს, რასაც ქმნიდა და შექმნა ამ ადამიანმა. ეს ყველაფერი არის დატოვებული არქივში და შეგადაშენ ჩვენი საზოგადოებაც ნახულობს ხოლმე ამ ყველაფერს. ჩვენი ახალგაზრდები და სინემა კლუბის ახალგაზრდა თაობა ვაგრძელებთ ერმალო მაგრატის დაწყებულ საქმეს, რომელიც სამწუხაროდ გარდაიცვალა COVID-19-ის გართულებული ვერსიის გამო. იგი დაიღუპა 2021 წლის 13 ნოემბერს და ძალიან სამწუხარო იყო ეს ყოველივე, მისი დაღუპვა და ის აუცილებლად დასაფასებელია მისი ღვაწლი ჩვენი ქალაქის წინაშე, იმიტომ რომ მან არაერთი დასამახსოვრებელი ფილმი თუ როლი შექმნა ქართულ კინემატოგრაფიაში. ერმალო მაგრაძის სახელი ჩვენ სინემა კლუბში ძალიან ხშირად ისმის. ჩვენ არაერთხელ გაგვირჩევია მისი ფილმები, გვისაუბრია მასზე. ჩვენ ახლა არ ვართ ისეთი თაობა, რომ გვახსოვდეს ზოგად ვიზუალურად ერმალო მაგრაძე, მაგრამ ჩვენი პედაგოგი ზურაბესა და ძალიან ხშირად გვესაუბრება მის ღვაწლზე. მართლაც აი საუკეთესო ადამიანი იყო, უანგარო დაკეთებდა ამ ყველაფერს. ფიქრობ, რომ მისი ღვაწლი ძალიან დასაფასებელია. ქართველი რეჟისორი და ოპერატორი ერმალო მაგრაძე COVID-19-თან დაკავშირებული გართულებებით 77 წლის ასაკში გარდაიცვალა. სხვადასხვა წლებში მუშაობდა კინოსტუდია ქართულ ფილმში, ჯერ რეჟისორის ასისტენტად, შემდეგ კი რეჟისორად. 1992 წელს დაარსა კინოფირმა ერმალო ფილმი. გადაღებულია რამდენიმე კინოსურათში, არის საკუთარი ფილმების ავტორიც. აღსანიშნავია გზაბნეულნი, აპოკალიფსი არ იქნება, თეა, შვეციის პრინცი იმერეთიდან და სხვა. სიცოცხლის ბოლო წლებში ის ტელეკომპანია არგოს თანამშრომელი იყო. ჰქონდა საავტორო გადაცემა სინემა კლუბი ერმალო მაგრაძესთან ერთად. არგოს ხელმძღვანელი ზურაბ ლომთაძემა სახალხო რეჟისორს უწოდებდა. ერმალო მაგრაძის გარდაცვალებიდან 2 წელი გავიდა. შეფეს ჯორჯიანი მაგალითმა ბიოლოგიური რეკულტივაციის ეფექტიანი გეგმარების ფარგლებში დაიწყო შეხვედრები უკვე სოფელ მღვიმეების ადგილობრივ მოსახლეობასთან, სადაც დღეს ჰქონდა პირველი შეხვედრა. განვიხილეთ ბიოლოგიური რეკულტივაციის დაგეგმილი სამუშაოები, მათთან ერთად ვიმსჯელეთ თუ როგორ მოხდეს ტერიტორიის გამწვანება, რა ხელმცენარეები დაირგოს და ასე შემდეგ. კარგი ისაა, რომ მოსახლეობამ სრულად მიიღო ინფორმაცია დაგეგმილ სამუშაოებთან დაკავშირებით, ასევე ვიმსჯელეთ თუ რა წესით და როგორ უნდა მოხდეს უკვე ბიოლოგიური რეკულტივაციის შემდეგ ტერიტორიის მოვლა-პატრონობა, შემოქთავაზე საკუთარი ვარიანტები და შევაჯერეთ იდეები. ახლოს დღეებში გაგრძელდება ეს შეხვედრები უკვე სხვა უბნებში მღვიმეების, შემდეგ კი ყველა სოფელში, სადაც ხდებოდა ღია კარიერული წესით მადლის მოპოვება. ადრე წლებში, როცა კომპანიები მოდიოდნენ, იხსნებოდა მიწები, არ ხდებოდა მისი არც მოსწორებები, არაფერი ისეთი არ ხდებოდა, რაც შეიძლებოდა სოფლის მოსახლეობისთვის ყოფილიყო სასარგებლო. ეხლა არ გუჯერა, რომ მართლა კეთდება ჩვენ სასარგებლოდ და არ დაგვაზიანებენ, გვიკვირს. თუმცა ფაქტის სახეზია, რომ კეთდება, ნარგავები დაინგრგვება, იონჯა დაითესება და იმედია ტემპს არ დააგდებს კომპანია, განაგძობს ასეთ მუშაობებს და ჩვენც მოხარული ვიქნებით. კარგად აკეთებენ ყველაფერს, დაწყილი აქვს და კიდევ და კიდევ ბევრი არის გასაკეთებელიც, მაგრამ აი რაც გაკეთა დღესდღეობით დღემდე არის ძალიან კარგად გაკეთებული ეს ყველაფერი. ჩვენ მოსახლეობა თუ არ მოუვარეთ ამას, ეს რაც არ უნდა გააკეთოს, აი აზრი არ აქვს, ყველაფერი წყალ ჩავარდება ნამუშევრიდან ნამუშევარში.